მეგობრებო, რაღაცა მაჩუქეს. რა გახსოვთ? რომელი მეგობრებო, ვირშიეთ. ალექს მაგ აი აქ მინდა რბ, მინდა აი მაგდალები ჭელებე. აბე. ოუ! ოპა! ნუ ეს გავძლიეროთ. არა. დავაი, ეხლა უნდა დავწყოთ მაგარი მათ. მე ბოტებს არ ვითამაშე, მე მოხდილი ვარ უკვე. რანკ აპ. ნადი ადამიანები. მეგობრებო, ძალიან ვიდეო გამოიჭეროთ არხი, ავიყავით ეს ვიდეო 5 ლაიქზე მოხსენთ მეგობრებო რეკორდი. რა. გამოდი არავინ არ თამაშობს მგონი. რატო ვერ გამოდივარ მეგობრებო? აიბო. ო, გაჭედა. ეს მეგობრებო, PUBG Mobile-საც გადავიღებთ, ალბათ. მეგობრებო, გესმით? აფე პრობლემური სერვერზე. კომენტარებში ასე დამიწერეთ, ყველაფერს ვკითხულობ, მარტო ერთი ადამიანი მიწერს. ჩვენი ერთგული მაყურებელი მარტო. მაგ სახელსაც ვიტყვი. კაი, თუ მეტყვის უფლებას, აი ჩატში დაწორე, აი ეხა ამ ვიდეოს თუ უყურებს, დამიწეროთ კომენტარებში მაგის სახელი თქვა თუ არა, ვინ არის, სახელი და გვარი. მე არ ვიცი, იქნება არ უნდა სახელი თქვა. ასე რომ ჯობია რომ არ თქვათ. აი რაღაცა გავიდა. აი ნახე როგორ უნდა მიხვდეთ გავიდა თუ არა ის თამაშებით. მაღლა რო აიხედავით რისკით თამაშობ, მაგის გვერდ წერია ისეთი. და თუ აი ესე ყავისფერია, აი ხა როგორც არის, ანუ გასულია. ეს ქვეყანა ჩვენია და ანასი და ვანუსია. მოვაროთ ბუნებას მეტი რა აქვს. მზე გვეძახის გვიღიმის, მზე გვიღიმის გვეძახის, დედამიწა ჩვენია, მოვაროთ ბუნებას მეტი რა გაქვს ჩვენია. რა მოვაროთ ბუნებას, მაი ცხრიანი შევთხარე ტოკო. აი ტოკო. ინოტოკო, ინოტოკიო, ინოტოკი. გოლ. ანუ კი აქ 36 ნახვა, 36, აი 36 ნახვა ხო აქ რა? დაალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ არხი თუ გინდათ რომ დღეში გადავიღო 3 ვიდეო, 3. 2 კი არა, 3. 101 არა. თუ აი ამ ვიდეოს 10 ლაიქზე აიყვან და მე ამიყვანთ 20 გამომწერზე მალე, მაშინ ძმაო დღეში დავდებ 3 ვიდეოს. თქვენი გადასაწყვეტია. მე ძალიან გამიხარდება თუ მართლა ეზოთ მას. და ისედ მაგარ კონტენტს დავიწყებ. თუ გინდა მერე Minecraft-ს დავიწყებ თუ გინდა, ან რაც ყველაფერს დავიწყებ, რაც გინდათ. ოღონდ თქვენ კომენტარებში დამიწერეთ, აი Minecraft-ი დაიწყე, PUBG დაიწყე, აი რაც გინდათ ის დამიწერეთ, ყველაფერს გადავიღებ. Attacking შეტევაზე. ეხლა ნახე, აი ჯარიმა დავარტყავინა მეგობრებო, თქვენ სახელზე გავიტან. ანუ ძალიან შევიდა, მაგრამ აი აქედან გავიტან უკვე. არა, ვერა. აი აქედან უკვე ძალიან მარტივად გავიტან. იქიდან აქედან გავიტან, კაი ვცდი. ალისონი ყავს კარში. მოარტყავს ამერიკაში. გუფრინდები, მეგობრებო, დღეს ვიღებ მეორე ვიდეოს და პირველ ვიდეოზე რაღაც პრობლემა შემექნა რა, რივალსი და სამი თამაში გადავიღე ერთად და პრობლემა შემექნა, ვერ ჩაიწვევს და ზადებაო რა, მიწეს და ვერ გავიგე რა ხდება და აი ამ ვიდეოს რო ვრჩები, შევუდგები საქმეს რომ გავარკვიო. და აუცილებლად დაიდება ეს ვიდეო და დილით რო ადგებით სანამ სადმე წახვალთ უყურეთ. და დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერა არხი. აი ქვემოთ არის, დააჭირეთ უცებ და მეტი არაფერი აღარ გვინდა რა. თან უფასოა და ყოველთვის შეგიძლია შეცვალო აზრი. შეგიძლია unsubscribe გამიკეთო და აღარ იქნება ჩემი გამომწერი, მაგრამ გამომიწერე და ეგ იქნება. აი გამომიწერე და აი მეტი აღარ გავაკეთო. 20 გამომწერზე რო ამიყვანთ, დღეში დავდებ 3 ვიდეოს. და როცა მეგობრებო, ავალთ 10,000 გამომწერზე, 10,000 ვიცი, ძალიან ბევრია. იცი რას ვაკეთებ? ეხა ამ თამაშის მერე შევალთ თილებრეინოჩი და აი რაც მყავს, ყველაფერს გავაჩუქებ. აი ველაფერს. 10,000 გამომწერზე. არ გიგონოს 5 გამომწერი, 6 გამომწერი. 10,000. 10 0 K. აი თუ ამიყვანთ აუ აი ხა დაწერეთ კომენტარებში ვინც ამ ვიდეოს უყურებთ. მაღლა იხედე რეალი ბარსა, ხო? კომენტარებში დაწერეთ რეალი თუ ბარსა. მე ბარსა, პროსტა რეალი ბარსა ვერ ვნახე ამ თამაშს, თორე ბარსა ნამბერ 1 და ისიც დაწერეთ კომენტარებში ლა ლიგას ვინ მოიგებს თქვენი აზრით. ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, ვიც კა ბარსა ბიჭო 9 ქულით არის წინ ბანძობა რეალზე, იმენა ბანძი არის. ვინ აყავს მე ვინისიუსი, ვერაფერს ვერ შვება. ჩვენ კი ლამინი იამალი გყავს, რომელიც ჰაერში დაფრინავს. მიდი აბა შემედავეთ რეალის ფანები. ვერაფერს ვერ მეტყვით. ნახოთ აბა ვინ მოიგებს ლა ლიგას. კაი, ჩვენ წავაგეთ ეხა ატლეტიკოს. აბა თქვენ რას იზავთ ეხა? ეხა მე იმ დღეს ვდებ ვიდეოს, როცა ეხა არის რეალი ბაიერნი. გამეორება. ნახოთ აბა თქვენ რას იზავთ? ჩვენ რო დაგვცინი. ყველა შე რო დაგვცინით. აბა თქვენ რას იზავთ? მეც კი არ მინდა წააგოთ ისე დაგცინებთ. ერთი ჯარიმა ავაკიდებინო ვინმეს. ჯარიმა დამეწა. აი ესე რომ გაუშვა ხო გოლია. აი ეს რა იყო? მაშინ მოხარ. მინდა ჩემ მეგობრებო ჩემი ხმა ცოტა პროგრესები აქვს და ან პროსტა ცოტათი ის პრობლემები შემექნა და იმედია ჩემი ხმა კარგად ისმის. გამიფუჭდა ცოტათი რა. და იმედია ჩემი ხმა კარგად ისმის. თუ არა კომენტარებში დაწერეთ რა ჩემი ხმა როგორ ისმის. თუ საერთოდ არ გესმით, მაშინ ვაფშე არ ვილაპარაკებ. და სხვა კომენტარებში დაწერეთ რა, მაგრამ თუ არ გესმით რა. კაი რა, კაროჩე, თუ გესმით დაწერეთ ჩემი ხმა. თუ ანუ როგორ არის? აი სხვა ვიდეოები ნახეთ, ხო აქ 38 ნახვა. მაქედან ყველამ რო გამოიწეროს არხი, ყველამ რო დაალაიკოს. ხო მივხვდი ამდენ გამომწერი მეყოლება 38, ხო? ეგ ჩემთვის იცი რამდენად ბევრია? მე ვარ ეხა ახალი დამწყები იუთუბერი. იუთუბერის ამ თქვი, აი როგორ თქვა? რაღაცებს რო ინდომებს. აი, იცი როგორ ვცდილობ ეხა მე რო ბევრი გამომწერი მქონდეს, მაგრამ იცი რას ვიტყვი? აი ამიკოს არ ქუას ფანები, ხო იცი ამიკო. აი ვინმეს გადაუგზავნეთ ეს ვიდეო და უბრალოდ აი თქვენი მეგობარი ხო ვიღაცა. უთხარი რომ დაალაიქე ვიდეო, აი ეს ჩემი მეგობარია და გამოიწერე. არ გამოწერეთ, და ასეც. თუ ეგრე იცავთ ყველა. ხო. iPad-ი მინდა. უნდა ვერა. მირეკოს. არა, ალექა, მასთან უნდა დამირეკოს, რა ვერა. ალექა, მასთან უნდა დამირეკოს. ალექა, ვერ მასთან მოგცემ ჭირდება. ალექა, მასთან უნდა დამირეკოს, რა უთხრა? შენ ტელეფონში შეიძლება რა. ალექა, ჩემ ტელეფონში შეიძლება და სხვა დამურეკავდი. კაი.